ეს ქალაქ ფოთში მდებარე რესტორანი ფაზისია, სადაც 31 იანვარს მოხდა ინციდენტი, რომლის მთავარი გმირებიც ფოთის მთავარი პროკურორი ალექსანდრე გოგუაძე, ფინანსური პოლიციის უფროსი დავით ბუკია და ამავე ქალაქის მაჟორიტარის ეკა ბესელიაშვილი რატი მილორავა იყვნენ. როგორც ჩვენთვის ცნობილია, პირველ კომენტარს მომხდართან დაკავშირებით კოალიცია ქართული ოცნების წევრი ელგუჭა მერგანტია აკეთებს. ხოლმე ეს ხალხი ვინც ამჩემთან დაკავშირებული და მიცხავდა მეკინახა, შედგა ოდიში და მიჩმორებული ციფოს. ამ ყვანთულს ახდა მისტრიკას შულს, პროკურორი და ეს დავითი. ისდნენ ერთად, სვამდნენ, ხომაღალი საუბარიცები და ეს ბავშვი ხვირო და დედაჩი მათ დაგავალათ და კაცი ვერ დაგიჭერია თუ საუბარი იყო სარსანიაზე. და მუტყა გაუძურო ეს არასტორი ქვედება, შულს შეულაპარაკო გაუჭებ. ჯიმი იმენა პროკურორი მიჩუხარებული ყავდა. ამ ბავშვს პასუხი ჯიმის ბახანა ბავშვი არ გუუციე. ერთადერთი რაც იყო რომ შეეპასუხა არასტრად იქცეულა. ამ საუბარში აქ ეს ჩაგალი მოქნაო. ბერგანტიამ ფრეშ ნიუსთან ინტერვიუში აღნიშნა, რომ ეკა ბესელიას ვაჟი რატი მილორავა ფოთის მაღალჩინოსნებს ამავე ქალაქის ყოფილი მერის დავით სარსანიას დაკავებას თხოვდა. ინციდენტთან დაკავშირებით შევეცადეთ გავსაუბრებოდით რესტორან ფაზისის პერსონალს, სადაც მომხდარს ყველა უარყოფს, თუმცა აღნიშნავენ, რომ მედიაში გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ ისინი სამეგრელოს ემოსვანეთის საოლქო პროკურატურაში დაკითხვაზე დაიბარეს. სასაცა ერთი კვირის ამბავიო. არ ვიცი, ინტერნეტში ვაფშე არ მინახავ გუშინ წინ შემსხვევით ნახე ტელეფონ არც მინახავ. Просто მოვიდნენ დაგვადგენ თავზე და წეთქვა, всё, მე იქ გავიგეთ რა მოხდა. Ну, არ ვიცი, უნდა რა მოხდა რაღაცა ჩხუბი და დაკითხვაზე. Хо, რა ჩხუბი, რო არ ვიცი, ვიღაც ისა დაკითხვაზე, რადგანაც აქ მუშაობდით, რა მოხდა 31-ში? იმის ახსნა გამარტება. თავისუფალი ზონა ასევე შეეცადა გასაუბრებოდა ინციდენტის მთავარ მონაწილეებს, თუმცა არც მთავარმა პროკურორმა და არც ფინანსური პოლიციის უფროსმა არ ისურვეს მედიასთან თანამშრომლობა და კომენტარის გაკეთება. ეს სამსახურს მიმართოსო თუ როგორ გასაუბრება უნდა ჩვენთან. როგორც პირველი რადიო იუწება, სამართალდამცავი ორგანოები დაინტერესდნენ მომხდარით. აგზრულია სისხლის სამართლის საქმე და საგამოძიებო მოქმედებები სამეგრელოს ემოსვანეთის პროკურატურაში მიმდინარეობს. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ეს არ არის პირველი სკანდალი, სადაც ბესელიას ვაჟის, რატი მილორავას სახელი ფიგურირებს. ის 2009 წელს ხულიგნობის ბრალდებით იყო დაკავებული და ასევე მის სახელს უკავშირდება 2014 წლის აგვისტოში მოკლული დიჯეი დაჩი დარჩიას კვლევის საქმეც. ინტერნეტ სივრცეში ჟურნალისტი შორენა მირცხულავა ავრცელებს ფოტოებს, რომელიც ჩანგლის ინციდენტამდე რამოდენიმე დღით ადრე 24 იანვრის თარიღით არის გადაღებული და რომლის მთავარი პერსონაჟებიც ისევ პროკურორი, ფინანსთა პოლიციის უფროსი, ფოთის საკრებულოს წევრი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე სურაჩი ჩუა და ეკა ბესელიას ძმა ბესო ბესელია არიან. რამოდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გამოვაქვეყნე ფოტოები, რომელიც 24 იანვრის ფოტოებია, მაგრამ გამოქვეყნებული არ მქონდა მანამდე. როდესაც მოხდა ამ ჩანგლის ინციდენტის გახმაურება და მოყვა მას კომენტარები ქალბატონი ბესელიასგან, რომ ეს არის ყველაფერი სიცრუე, მქონდა ეს ფოტოები შენახული, სადაც სწორედ იმ რესტორან ფაზისთან მოხდა ინციდენტი ფოთის პროკურორის ფინანსური პოლიციის უფროსისთან დასწრებით. გამოიყვანა ბესელიას ძმა ბესომ, ფოთის საკრებულოს წევრი, ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარე ზურა ჩაჩუა აგინა, იყო ყვირილი, ხმაური და მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფაც, რაზეც როგორც კათშიც ჩანს, დგას პროკურორი და არანაირ რეაგირებას არ ახდენს. სწორედ იმიტომ გამოვაქვეყნე, როდესაც ქალბატონმა ეკამ დაწერა, რომ საქმის აღძრა ტერმინი არ არსებობს და რომ მან თავად მიმართა გამოძიებას, დაინტერესებულიყვნენ აი იმ ჩანგლის ინციდენტი და გამოეძიებინათ. ეხლაც რომ გამოვაქვეყნე ეს ღია და საჯაროდ, იმიტომ გამოვაქვეყნე, რომ ყველას, ვისაც შეეძლო და ვისაც დაინტერესებდა, ენახა და თავად ქალბატონ ეკას მიემართა საგამოძიებო ორგანოებისთვის. თონაც შეიძლება მან ბევრი რამე იცის, ბევრი რამე არ იცის რა ხდება ამ ქალაქში, იგივე მის შვილთან დაკავშირებით, იგივე თავის ძმასთან დაკავშირებით და ცოტა ყურადღებით იყოს, როდესაც გონია რომ თავისი შვილი მამაოსთანა, იქნებ იმ დროს ფოჩია პროკურორის აგარაკზე ან სადმე სხვაგან კიდე, ცოტა ყურადღებით რო იყოს თავის ბავშვთან ბჭყალებში, მაშინ ამდენი პრობლემების წინაშე აღარ დადგებოდა თვითონ. სამწუხაროდ 24 იანვარს რესტორან ფაზისთან მომხდარი ინციდენტს არ მოჰყოლია არანაირი გამოხმაურება. არც სამართალდამცავ ორგანოებს არ დაუწყიათ მომხდარის გამოძიება და არც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს ეკა ბესელიას არ გაუკეთებია არანაირი კომენტარი.